მოსახლეობას დაინტერესებულ ახალგაზრდობას ვაცნობთ ინფორმაციას მსოფლიო ბანკის პროექტის შესახებ, რომლის ფარგლებში ვახორციელებთ 100,000 ლარიანი გრანტების პროგრამას. ჩართულობა არის საკმაოდ მაღალი, ძალიან ბევრი კითხვები შემოდის, ვცდილობ, რომ ამოძრავად გავცეთ ყველა კითხვას პასუხი. ები რომელიც ძალიან გამძლეობა ჩვენ ფაკულტეტებზე შესაძლებელია წარდგენილი იქნას აი ამ საგრანტო პროგრამის ფარგლებში და მოხდეს მისი რეალიზაცია, გენერაცია და გამოყვანა ამ ახალი ბიზნეს იდეების. გამწრეებს შორის იყვნენ ახალგაზრდა მეწარმეები, სტუდენტები, დამამთავრებელი სკოლის მოსწავლეები, იყვნენ ასევე სამეგრელოს სხვადასხვა რეგიონიდან რაიონიდან ჩამოსულები, რომლებმაც მიიღეს ინფორმაცია აღნიშნულ გრანტთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ ჩვენი შეხვედრა იყო ძალიან ნაყოფიერი, მათ მიიღეს სრულად ინფორმაცია აღნიშნულ გრანტთან დაკავშირებით. ფლი რომ ეს ნოცემული საგანტო პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, არა მარტო ჩვენი ქალაქისთვის, არამედ მთელი რეგიონისთვისაც და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ჯიტას, მსოფლიო ბანკს ამ შესაძლებლობისთვის. ჩვენ ნამდვილად მოგვეცა შანსი თავი დავამკვიდროთ საერთაშორისო კონსორციუმში და გვაქვს ძალიან კარგი შანსი შევქმნათ ღირებული სტარტაპები და გავიმჯობესოთ დღეს არსებული ვითარება ინოვაციების მიმართულებით. ინფორმაციის გაზიარება იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც რეგიონი უშუალოდ საჭიროებს და მნიშვნელოვანია რეგიონში ინოვაციური იდეების განხორციელება.